ხლასაც 72 წუთი შესრულდა როსტავერიტილის გადაცემა პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. თუ ავტომობილი ყავთ, GPI ჰოლდინგი პასუხისმგებლობის დაზღვევის ცალკე პაკეტს გთავაზობთ. მაშინაც კი თუ თქვენი მანქანა დაზღვეული არ არის, წელიწადში 60 ლარად შეგიძლიათ მიიღოთ იმის გარანტია, რომ თქვენს მიერ სხვა ავტომობილსა თუ ქვეითზე მიყენებულ ზარალს სადაზღვევო კომპანია ანაზღაურებს. მესამე პირის მიმართ ავტომობილის პასუხისმგებლობის დაზღვევის დეტალებზე დღეს ჩვენს ეთერში GPI ჰოლდინგის პროდუქტების განვითარების მენეჯერი ნათია ფერაძე ისაუბრებს. ნათია, დილამშვიდობისა და დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. პირიქი, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, მე ვარ ნათია ფერაძე, GPI ჰოლდინგის პროდუქტების განვითარების მენეჯერი და დღეს ვისაუბრებთ ისეთ პროდუქტზე, რომელსაც ქვია მესამე პირის მიმართ ავტომფლობელის პასუხისმგებლობის დაზღვევა. საერთოდ რატო გაჩნდა ეს იდეა, რომ ანუ სხვა სადაზღვევო კომპანიებს ეს აქვთ მანქანის დაზღვევასთან ერთად? თქვენ გაქვთ პირველი სადაზღვევო კომპანია საქართველოში, ვინც ცალკე პაკეტად სთავაზობს ამას. ეს იდეა ზეინ ამბობს. დავიწყოთ იქიდან, რომ საერთოდ სტატისტიკა ავარიების საქართველოში საკმაოდ ცუდია, საკმაოდ ხშირი ავარია. Проблема არის ის, რომ რეალურად სტატისტიკურად საქართველოში ყოველწლიურად ყოველი მეხუთე მანქანა იმტრევა, რაც წარმოედგენთ არის მანქანების 20% ყოველწლიურად ავარიაში ხდება. საშუალოდ დღეში წარმოედგენთ ხდება 300 ავარია და დამეთახმებით, რომ ეს საკმაოდ ხშირია, ამიტომაც ნამდვილად მიგვაჩნია, რომ ამისთან დაზღვევა მხოლოდ სადაზღვევო კომპანიის პროდუქტების გამოყენებით არის შესაძლებელი. დღეს კონკრეტულად ვისაუბრებთ ისეთ ავარიებზე, რომელიც მოიცავს ორ მხარეს, როგორც დაზარალებულს, ასევე დამნაშავეს. თუ თქვენ ხართ ამ შემთხვევაში დამნაშავე ავარიაში, დიახრო, დაეჯახეთ სხვა მანქანას, ან სამწუხაროდ შეიძლება პირსაც ხომ შეიძლება შენობას ნებისმიერ რამეს და დავაზიანეთ მესამე პირის ქონება თუ ჯანმრთელობა. ამ შემთხვევაში თქვენ სამწუხაროდ საკმაოდ ცუდ სიტუაციაში ხვდებით იმ კუთხით, რომ გიწევთ ორმაგი ხარჯის გაღება, გიწევთ თქვენი ავტომობილის გაკეთებაც და მესამე პირის ქონების, ვთქვათ, ზარალის ანაზღაურებას და მკურნალობის ხარჯების გაღებაც. ნუ თქვენი ავტომობილის ვთქვათ შეკეთება შეიძლება მეტნაკლებად გადადოთ და მოიცადოთ, მაგრამ რაც შეიძლება არ გავაკეთოთ მაგაზიაში მანქანა უშვილოდ. მაგრამ შეიძლება, რაც შეიძლება სხვა პირებს, რა თქმა უნდა, მას მაშინა უნდა აუნაცხავროთ ზარალი. სწორედ ამიტომ იყო პირველ რიგში დაყენებული ეს პროდუქტი უპირველესად GPI-ში. ვიფიქრეთ, ბევრი ამ მიმართულებით GPI საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს. მარტო 2010 წელს 700,000 ლარი ანაზღაურდა მხოლოდ ამ მიმართულებით GPI ჰოლდინგის მიერ და შესაბამისად საკმაოდ პოპულარულია ეს პროდუქტი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, GPI ინოვაციური ეს პროდუქტი შესთავაზა ცალკე, ანუ თქვენი ავტომობილის, უშუალოდ თქვენი ავტომობილის დაზღვევის გარეშეც შეგიძლიათ შეიძინოთ ეს პასუხისმგებლობის დაზღვევა, რომელიც თქვენ დაგაზღვევთ იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა თქვენ ხართ დამნაშავე. კონკრეტულად რომ თქვა, რა ჯდება და რა ოდენობის ზარალს ანაზღაურებს ეს? დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე ეს პროდუქტი ანაზღაურებს მესამე პირისთვის მიყენებული ზიანის ანაზღაურებას, ასევე მკურნალობის ხარჯების ანაზღაურებას და იქ ჩდება თვეში 5 ლარი, ანუ ყოველწლიურად 60 ლარი. ეს საკმაოდ იაფია დამეთანხმებით და საკმაოდ ხელმისაწვდომია თვითონ ის იმ ცხოვრების ეს ნამდვილად არ არის ფუფუნება, ეს არის, როდესაც თქვენ ყოველთვიურად თქვათ ფიქსირებული შემოსავალი გაქვთ და ნამდვილად არ ხართ მზად იმისთვის, რომ თვეში 5 ლარი, დიახ, წლიური 60 ლარი ნამდვილად არ არის. მე ჩვენს ესე ფიქრობთ ის თანხა, რომელიც თქვათ ვერანაზღაურებს და ჩვენ ავანაზღაურებს ზარალებს, რომელიც 5000 ლარამდე ხდება, ანუ 5000 ლარის ფარგლებში, რაც კი ზარალი არ უნდა მიაყენოთ მესამე მხარეს, თქვენ ანუ ეს მკურნალობის ხარჯები და ეს თქვა ქონების ნაწილი ყველაფერი ანაზღაურდება GPI. თქვა ეს ადამიანი, ვისაც სურვილი აქვს, რომ უფრო მეტი ლიმიტი გქონდეს, ანუ უფრო მეტი აუნაზღაურონ. ამ შემთხვევაში თუ არის სხვა შემთხვევა? რა თქმა უნდა, არსებობს ჩვენ GPI ჰოლდინგი ყოველთვის ცდილობს, რომ იყოს მოქნილი პროდუქტების მიმართულებით და კლიენტს შესთავაზოს სწორედ ის, რაც მას სჭირდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ რამოდენიმე პაკეტი გვაქვს მათთვის შექმნილი, სხვადასხვა ლიმიტის და სხვადასხვა ღირებულების. შესაბამისად, იგი დარეკავს თუ არა 505-11-ზე, ეს ჩვენი ხელი ხაზის ნომერია, მას შეუძლია გამოიძახო სადაზღვევო აგენტი ნებისმიერ ადგილს, ნებისმიერ დროს და სადაზღვევო აგენტი მოუგვაროს მას ნებისმიერ პრობლემას დაზღვევასთან დაკავშირებით. რამის შეზღუდვები თუ არის პაკეტთან მიმართებით, ვის შეუძლია და ვის არ შეუძლია აიღოს? ასე ვთქვათ, ახალი აღებული აქვს მართვის მოწმობა. სწორედ ეს არის ამ პროდუქტის ხიბლი, რომ რეალურად ეს 60 ლარი, რაც მიაღნიშნა ღირებულება, სტაბილურია აბსოლუტურად ყველა ასაკის მანქანისთვის, ყველა ასაკის მძღოლისთვის. არა აქვს მნიშვნელობა მძღოლს, თქვათ, რა სტაჟი აქვს, რა გამოცდილება აქვს საჭესთან ჯდომის. ასე რომ ეს პაკეტი არის რეალურად უნივერსალური და საკმაოდ მომგებიანი ყველა სახის ადამიანისთვის. აუხსნათ მაყურებელს, რა არის ეგრეთ წოდებული ფრანჩიზა და რამდენი არის ამ ლიმიტი 5000-იან ლიმიტში? ფრანჩიზა არის ის თანხა, რომელსაც ზარალიდან იხდის თვითონ კლიენტი. ანუ თქვათ, მოდით მაგალითის სახით ვისაუბროთ, თუ ზარალი თქვათ არის 4000 ლარის ღირებულების, ჩვენ ავანაზღაურებთ 3100 ლარს და ამ შემთხვევაში ამ პროდუქტთან მიმართებაში ფრანჩიზა
ჩიზარი ასილარი ისახა არის ის თახა რომელსაც განაზღაურებს კლიენტი თუმცა ისევე მიმეორებთ რომ გვაქვს ისეთი პაკეტებიც როდესაც ფრანშიზა საერთოდ არ არის ანუ ნულოვანი ფრანშიზა ეს უშუალოდ სრულად ავტომობილის დაზღვევის პაკეტები ხო დიახ რა თქმა უნდა სრულიც და ასევე მხოლოდ პასუხისგებლობა თქვენ როგორც გსურთ ეს არის მხოლოდ კლიენტის სრულზე დამოკიდებული და მის ინტერესებზე ამ პაკეტს თან ახლავს კიდევ რაღაც დამატებითი მომსახურებები ამას დამატებითი მომსახურებები არის რა თქმა უნდა დამატებითი მომსახურებები გულისხმობს იმას რომ ჩვენ ყავს მომსახურების ჯგუფი ეს არის ადამიანი თქვათ მენეჯერი სერვის მენეჯერი რომელიც 24 საათის განმავლობაში თბილისის მასშტაბით სადაც ამენა მოგივიდეს ავერია თქვენ მოგვლენ ისინი ადგილზე მაშინ რაღაც დაუკავშირდებით ჩვენ ცხოვხას 505 და ამ ადგილზევე მოგიგვარებენ ყველა პრობლემას რაც შეეხება მანქანის ევაკუაციას ისევ საბედნიერო ხშირი არ არის სხეულის დაზიანებები თუმცა ესეც სამწუხაროდ ხდება და სასწრაფო დახმარება იქნება თუ ნებისმიერი სხვა რაც კი დაგჭირდება თუნდაც თქვენი ტრანსპორტირება უკვე თუ თქვა თქვენი მანქანა ვიღა დადეს დანჯებს ადგილზე ისინი ამ ყველაფერს უსვამს. თქვა ავტომაგისტრალზე მომივიდა რამე მაინც შემიძლია დაურეკო და ავტომაგისტრალზე. თქვა მინიმუმ სადაც იქნებიან ახლოს აუცილებლად მოვლენ თბილისის მასშტაბით პლუს 15 კილომეტრი მოგემსახურებიან თქვენ ასენი. ასევე ეს ჯგუფივე მოგემსახურება თქვენ ზარალის დარეგულირების პროცესში რაც გულისხმობს იმას რომ თქვენ აღარ მოგიწევთ არანაირ საბუთებზე და ცნობებზე ასე ვქო სირბილი და ყველაფერს გააკეთებენ შემონებას რაც უკავშირდება ბიუროკრატიული პროცედურები არის დაუდაგმოთ. თუ დავეზღვიეთ და თუ რამე ღმერთ მაგას და მომივიდა მაშინვე ვერეკავს ხელხაზე და მოდის ყველა შემთხვევები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. როდესაც ადამიანი აზღვევს ამ შემთხვევას ხო? ანუ მესამე პირს. ამ მარტო მე ვარ მძღოლი ხო? მყავს ჩემი მანქანა. შემიძლია თუ არა შევიყვანო ამ სიაში კიდევ სხვა ადამიანები, როდესაც ჩემი მინდობილი ისინი ჩემს მანქანაზე. ესეც ასევე არის ამ პროდუქტის ერთ-ერთი ხიბლი, რომ თქვენ აბსოლუტურად არ გიწევთ დაასახელოთ ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება თქვენი ავტომობილის საჭესთან დასხდნენ და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც არის 21 წელს ზემოთ და რომელსაც გააჩნია შესაბამისი კატეგორიის მართვის მოწმობა, იგი ნებისმიერი ადამიანი წარმოადგენს ამ შემთხვევაში უფლებას მძღოლს, რაც გულისხმობს იმას, რომ ავტომობილი დაზღვეულია ყოველთვის, რაც მთავარია, ფხიზელი იჯდეთ საჭესთან, უხეშად არ დაარღვიოთ მოძრაობის წესები და მქონდეთ, რა თქმა უნდა, ეს შესაბამისი მოწმობა. და იაროთ შეიძლება და აცილოთ ზედმეტი პრობლემები თქვენს თავსაც და სხვასაც. ძალიან დიდი მადლობა ნათიევისაც რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმრები, ჯანმრთელობასა და მშვიდმგზავრობას უსურვებთ უპირველეს ყოვლისა ჩვენს მოყოლებს. ხელში ხართ. დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემაში კი რეკლამის დრო დადგა, რეკლამის შემდეგ მე და ვასილი უკვე სხვა თემებით დაგიბრუნდებით. დროებით.